ქვეყნის მშვიდობიანი მომავალი და ძლიერი ეკონომიკა ასეთია საოკუპაციო ხაზს ამცხოვრები ამომრჩევლის მოლოდინები. თრიალეთის გადამღები ჯგუფი არჩევნების მიმდინარეობის პროცესს დღეს სოფელ ახალ უბანში გაეცნოდა. ადგილობრივების საარჩევნო განწყობები მოისმინა. დადებითი სიახლეები, სამართალი და მშვიდობა ესაა უმთავრესი მიმართულება, რასაც საარჩევნო უბანზე მისულმა ამომრჩეველმა დღეს მხარი დაუჭირა. Კეთილი მომავლის მოთხოვნა. Sami dajelda qualaferi tavisi drivak qualaferi tavisi drivak midian da modian taubebi ekhla khal namavides qualanairat ekonomiurat samartlianat swarant samartloba samartali agdges ekonomurtat gazlierdes khalkhi araferi darqo ara qopila kargat avichiet vins gvindoda da mivdivat Ასე რომ იდის ნორმალურად რჩევნები. არანაირ დარღვევას ადგილი არ ქონია, არც საჩივარი არ დაწვრილი და ყველაფერი მიდის კანონის პარალელში. შეგახსენებთ, რომ დღეს საქართველოს მოსახლეობა მეათე მოწვევის პარლამენტს აირჩევს.